სულ რომ არაფერი, სისხლი მაქვს ისეთი. ჯიში მაქვს ისეთი, სულ საგიწიოკებს. სამშობლო არ ხვატი, მტრისათვის შიშეთი. ბრძოლის ჩინს ვერ იკლავს, ვერაფრით იოკებს. სულ რომ არაფერი, გული მაქვს იმხელა. რწმენა ქრისტიანის მთებს რომ აზანზარებს. ცეკვა მაქვს ისეთი, ისეთი სიმღერა. აღადგენს საფლავში ჩადებულ ლაზარეს. სულ რომ არაფერი, ისეთი ქალი მყავს. ისეთი შვილი მყავს, სამოთხის მარცვალი. როგორ თქვა, ასეთი სამშობლო არ მიყვარს, ასეთი სამშობლო რა განძში გავცვალო. შორს რომ არ წავიდე, არ გავცდე ბასიანს. ღმერთი მყავს, ჯვარცმული და მზეზე ნათელი. ფეხებზე მკიდია ევროპაც, აზიაც, მე ისიც მეყოფა რომ ქვია ქართველი.